Михаил Саакашвили საქართველოს ხელისუფლებას სამთავრობო თვითფრინავიდან წაწერა სოხუმის წაშლაში ადანაშაულებს. საქართველოს პრეზიდენტის თქმით, ამ წარწერას დიდი სიმბოლური მნიშვნელობა ჰქონდა. თუმცა მას შემდეგ, რაც თვითფრინავით სარგებლობა პრემიერ-მინისტრმა დაიწყო, ბორტიდან წარწერა გაქრა. ამ თვითფრინავს ჰქონდა სახელი ჰქონდა და დიდი წარწერა სოხუმი. აი ეს, აი ეს არის ჩემი ვიზიტებიდან ფოტო. აგერ დიდი ასოებით აწერია სოხუმი. როგორც კი პრემიერ-მინისტრი ჩარჯდა აქ, სიტყვა სოხუმი გაქრა. ეს არის ოფიციალური პორტი. ამ ეს არის სახელმწიფო სიმბოლიკა. და სახელმწიფო სიმბოლიკას აქ დიდი დატვირთვა, როცა ხვდებიან იქ, იღებენ, აჩვენებენ ტელევიზიებში. ამის დაწერას ხოდა სიმბოლიკა და ამის გაქრობასაც, რა თქმა უნდა, აქ სიმბოლიკა. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ თვითფრინავი საქართველოს ბანკის ფლობელობაშია და წარწერის წაშლასთან სახელმწიფოს კავშირი არ აქვს. სამინისტროს გამგებლობაში არ არის ეს თვითფრინავი, არ გამკარგავ ჩვენ ამ თვითფრინავს, ანუ ამაზე ცალსახად სამოქალაქო ავიაციის რეესტრით შეგიძლიათ გადაამოწმოთ, იქ მესაკუთრეთ ფიგურირებს საქართველოს ბანკი და აქედან გამოდინარე ჩვენ არანაირად არ ვფლობთ იმ ინფორმაციას, როდის და რატომ მოხდა ამის წაშლა, მესაკუთრეს როგორც უნდა ისე განკარგავს თავის თვითფრინავს. ზოგიერთ თვითფრინავზე თბილისი მიწერია, ზოგიერთზე ქუთაისი და ზოგიერთზე სოხუმი. და შეიძლება ეტეროს აივაზოვსკი, რა მნიშვნელობა აქვს ამას? სიმბოლიკაა დროშა, სიმბოლიკაა გერბი და შემდეგ რა შუაშია და თვითფრინავის რა სახელი ჰქვია მას? შემი გადაწყვეტილებით მოხდა, კომპანიის გადაწყვეტილება ეს. მეტი, თავრობა სამსაგმეს ჩარევის უფლება არ აქვს.